მოგესალმებით გამარჯობათ. მაინტერესებს ერთი ესეთი კითხვა ბიბლიური, როგორც იმ კითხვის დამსმელმა მოგვაწოდა. მაგალითად, ბიბლიაში თუ დაბადების წიგში რო არის ლოტის პიროვნება, ყველა ვიცით. თავისი აქციელით ყველაფრით ასე თუ ისე ამას გახსენება არ ჭირდება, ავიხსენოთ და არის ახალ აღთქმაში ეს კაცი მოხსენებული მართალი ლოტი. და კითხვა ასე დაიცმა, კითხველმა ვერ გაიგო. ვერ გაიგო კი არა, დაბნეულობაში მოვიდა. რაღაცნაირად ვერ დაალაგა, რატო ითვლება ადამიანი ლოტი ამ კონკრეტულ შემთხვევაში მართალ კაცად რატოა ჩარიცხული ღმერთის თვალში. ეს არის კითხვა. აბა, გავაქტიურდეთ ახლა და ჩამითრიეთ მეც. ლოტის ამბავი ღმერთმა ჩაწერა ჩვენთვის, რომ ადამიანურად არ შეგვეშალოს და არ ვიფიქროთ, თითქოს ადამიანი რაღაცებს დაიმსახურებს და ისე გახდება მართალი ადამიანი. ლოტს ეს არანაირად არ დაუმსახურებია. მან რწმენა გამოამჟღავნა, რომელიც ღმერთმა დაინახა, რწმენა ჩაუთვალა, მართლად შერაცხა და საქციელის ნაჩვენებია რომ გააკეთა, მაგრამ ადამიანის საქციელის მიხედვით არ გამართლდება. მას ღმერთი გაამართლებს რწმენით, ეს მოკლებას. კეთილი, სხვა, აბა კიდე სხვა, დაამატეთ ან შეაფსეთ ან ეთანხმეთ ან უარყავით. მოგესალმებით, გავახსოვ რომ ადამიანი გადარჩება მხოლოდ რწმენით და აი აქ რომ ყოფილიყო რომ ლოტმა მთელი შეგნებით დალია ქალიშვილებთან, იმიტომ რომ მოკლედ ინიციატორი ლოტი ყოფილიყო, დაელია, დაეთრო თავისი ქალიშვილები, დაწოლილიყო მათთან. რა თქმა უნდა, აი ამ საქციელით კი არ იქნებოდა იგი ცათა სასუფევლის გარეთ მიღმა, ამ საქციელით კი არ დარჩებოდა, არამედ ამ საქციელით ის დაამტკიცებდა იმას, რომ მას რწმენა არ ქონდა ღმერთის. მაგრამ აი აქ ჩვენ ხედავთ, რომ ქალიშვილებმა გამოიჩინეს ინიციატივა, დაათვეს მამა და იგი არა ასე ვთქვათ, არა გონიერ მდგომარეობაში მოიქცა ასე. ასე რომ ეს მისი საქციელს არ იყო წმენის თან არ ქონდა არაფერი კავშირი წმენასთან. და როგორც ადამიანი გადარჩება წმენით, მაგრამ თუ კი მას ამ სიტუაციაში შეეძლო თავის არიდება და ვერ არის და აი ამიტომ მან მიიღო აი ეს ცუდი შთამომავლობა, რომელიც ჩვენ ვიცით გამოვიდა მისი ქალიშვილებისგან. და ერთ კიდე მინდა აი ხაზი გავუსვა იმას, რომ აი ეს ადგილი ჩვენთვის კიდე ვიცით რატომ არის გამხნევება, როდესაც ჩვენ საუბრობთ ვაქცინაციაზე, რომ აი ვაქცინაციამ ვაიდა ისეთი რაღაცა გამოიწვიოს, რომ ჩვენ რაღაცა ვერთი დავგმოთ, ან რაღაცა რამე ისეთი ჩავიდინოთ, რაც ჩვენთვის ღმერთს არ მოეწონება. ძალიან კარგი პასუხია აი ამაზე, რომ თუ ჩვენ გვექნება ღმერთის რწმენა, ნამდვილი რწმენა, ისეთი კი არა სექტანტური, რომ ეძახით ჩვენ, არამედ აი ნამდვილი, რასაც ღმერთი ხედავს, ღმერთი ხო გულში იყურება, ხო? მაშინ რაც გინდა მოხდეს, რაც გინდა ჩვენ წამალი დაგვალევინონ, ან თქვათ, რაიმე ისეთი გაგვიკეთონ, რითიც ჩვენ დაუცნობიერებლად ჩავიდეთ ღმერთის არამოსაწონ საქციელს, ეს ჩვენს გადარჩენაზე არანაირად არ იმოქმედებს, იმიტომ რომ ჩვენ გავსამართლდებით ჩვენი მოტივაციით და ჩვენი გულის მდგომარეობით. მოწმუნეებზია საუბარი. მადლობა. კიდე უნდა ვინმე შეაფსოს ან ფაქტურად ერთი ეს აზრი არ ეწინააღმდეგება წინა გამოსვლელის აზრს. რომელიც ხანს დადიოდა მართლმადიდებლობაში და აღმოაჩინა, რომ პარტიული სკოლა არამე და მე ის დაუპირისპირდა ამას წნარი გაგებით და პირისპირად ნიშნავს აღარ მოვალ თქვენთანო რა აქ რაღაცა კომპარტიას მაგონებს ესაო და ასაკოვანი კაცი არის, სკოლა დამთავრებული, უნივერსიტეტი დამთავრებული და განათლებული. ეს არ არის პიროვნება, რომელსაც მოატყუებენ და სექტაში შეაგდებენ, თან ქართველი, თან ქართული კულტურა სამღიარებელი და ამავდროულად და თან რწმენა უყვარს და ამ საკითხში ენდობა ოფიციალური იმას და დაიწყო სიარული ამ ოფიციალური იმაში და სადაგზა 17 წლის განმავლობაში კი არ ეკამათება იმას, აპირდება ამას და თავის წინააღმდეგობაში მოდის. კითხვები რო უჩდება, არც უსმებს კითხვებს სხვას, იმიტომ რომ იცის რომ ახლა კითხვების დასმა შეიძლება უხერხულ მდგომარეს ჩააგდოს ის პიროვნებები და აი ეს კითხვა ჩემთან მოიტანა. მას მერე როცა თქვა რომ უკვე იმათთან აღარ დავდივარ რა, ეს უკვე გადავხედე რა ხდება საქართველოსში, აი ღმერთზე კი არ ავიყარე გული. ეს ახლა და პირდაპირ უთხარი ვიცი რომ მითხრეს რატო აღარ, ეს რაღაც მაგონებს პარტიული იმასო და ახლა მე პარტია და ეს პარტიაში არ ყოფილვარ და საბჭოთა კავშირში არის დაბადებული გაზრდელი და 60-70 მიღწეული კაცი და რა თქმა უნდა ამას გამოჩდილება აქვს ხორვის, ამას ნამდვილი უნდა. ესე იგი როცა წაიკითხა და ეტყობა ეს წიგნს, კითხულობს, დაახვედრა თავისი კულტურის მორალი აი ამ ადგილს. და შოკში მოვიდა და
Fărgă igo, rato gamartele buli rato. Vicit sacme, vid gadar ce na rare, rugurupiri bisteba, pavle sacme, srcme na rare, srcme na saidani grep sapuzul, es tuara biblis, pirvelive, purcile vidan, ce odva dat semis, meri ca indabil. Hla, tavis tavat, ca i sac celia, rasa ca e tos ca ini, ho? Ela ze uangaru, ragat sa ra, teli bagis, musavali, mitana, fărba, șecira, ho, ișoroma, șecira, ho, es, amertmes armii, ho. Da, igal, isuclelia, am izgagit, Abraham, Abelma, Mokala, Sicotschles, Tartva, Arseba, Schwarz, Dagalata, Sischli, Kame, Daiguara, Vera Plit, Vega Iguk, Ainema, Merat, Odamitsune, Israt, Omih. Hedal, Traut, Saidan, Sreba, Hedal, Tavistavat, Amoralurik, Ain, Sarpelega, Uketebia. Upro, tu moral zevila paragept, moralistica, tu gava vrselept, Amoralurik, Sakceli, Abelma, Chait. Chai din amagram. Adamianuri categorie, bine, doar este chiar ucure psamas. Aici am ertis toate din abilia moțione bule. Doar acrit, mena stan mi duat tot ce tu ai Sacme bine, acrit mena. Sei gita acrit, acrit mena arit in a planze abilis. Da, amis dama dast urebeli arit is tragedia. Romel zema si halu targa uketevia. Rogori acrit, cine gaz din lima se roclau. Arja, mara pe amis motxonle barari, ho. Da, amit da dast uraman rom. Rcemena, hmertis, rasaci, tot, gamom schedulis, ina saheci, mitomari, abels conta, amasara. Da, amitom, cu armoc, lauda, kains, kacu. Kains, arax, ori, rcemena. Hmertis, mena, zi, ala, baragi. Kaini, arari, martali. Gamartale, buliari, hmertis, mir, rcemeni, se ulit, va, sazrisit. Magram, sakme, mi, erda, ucunia, misi. Kat, moce, ulgertu, ala, peri, misi, erasmigak. Aia, as, citel, zulat, gazdev, se schazu, e Biblia, za, ciamo, duerta, lotander. Ori, loti, rogorc, pironeba. Ese igi certi, pizamis gamoqva, pizamis tan ertat movita. Me ragasa moexushtura da, itsi ra ari ro daerivnen ertmanets, ai biznesi ro gaparto da da ro a sheechamat ertmeti, modi gaviqarot tvkat da kibaton euneba Abrahami. Shen aichie, pirlat sadgina dasaxte da agar ikneba es komplekti, ese igi am mosamsakhureb shoris komplekti aqtat me pizza da zmishuli ki ar muchaobdnen. Amitom khalit aichia, lotma da Sodom Gomorisken, Mostacara, Argatalva, Bibinev, da, la Perimagari, Orai, Ketroba. Es Hriok, Jadgili, Ratun, da, Arci, Arci, da, da, Sahtaik. Asa utravora, tu, Marjorie, Mșenț, Ohol, Memarcrim, Sușen, Marcrim, Memarcrim. Am doar Arci, Ragina. Imas Arut, Kreșen, Talimida. Adgadat, Avida, Sodom, Asta, Gomora. Romelces, Kalak, Ceamuțelia, Mertis, Tualșida. Ic, Martali, Lotio, It Angebota. Loti araholia misiu jahim aviraxilul vas romeli aviraxilul bai carima gravu. Da, net loti rasagetes. Rodesat angeloze biestomre bianda man arcicis vinarises. Gaiges si aviraxil mahamla miu vartanen sahshi. Care bise lecuit da. Loti este tramesit sahisat kauke barieri. Taname durum kitol zimdenat. Rusașen intimura cedihat. Subiectul ta maciș agaș potepse serari. Deumne, vecira, ce am stumre pe sara pe liar, avnot, ager kalișule, bida tu gina, sastik e sari, ho. Ahet, ce ni tana me drevi etiki, tromi, ges, rahatsa si sule li esa. Ho, morali, arari gamat le buliamsi. Ho, es aut, es, es hoț igni arari etikuri, moral ze dat serili. Akari hmerti da, misir smena da, mastan damuk, de bulu, esagi, rasa enefts in loti, amas didim nișonul bak, esagi, iset donezia, amisir smena, ciro, șulep sciraps. Și esa m-am isat, Hedat chairi a gmerti, roca este da, airi de subetro. Camoch da, hani da, kala, kio ca chamut zerili. Hoger Abraham Tanari, șehvedere da, Abraham Tanari, dialog, da, este mie marte, mai excelent, este angelul, șoama vali, ho. Da, sau da, gomora, unda, da, sau da, da, anțerulia. Aga, loti ari, ta, de zi, romelis, ojahi, unda, gamoi, anos, gmerti, da, aki, martla, sasia, loti, camoch, opt, impiro, bitrum, uka, narga, ihedos. Mocta tragedia, tu s-ai soli hedre bauca, da, marili svetat, dar ce aic? Ar ciulips, da, arz, lotsuka în arga uhedia. Oli, a mis mere, rog, avidren, lotis armod genași, titkos, aris esetis, rog, titkos, ce mganic, ca bauca la perira, armoid ginete, ho, ma n-am dat, nu es mă uvide, se tirame, ho, da, pe grups, ho, marh, te bai, se tirame, ro, arari, agara, minda, marto, ce un var. Amas, la gamut, o ebulia, biblie și ramoca, Rat om mi vida im condiția de roisise, datura controlului dacă da, și le biți vere cu evi antel situația, camera le biți cu agrame sa că temen. Mat, ut inobis camor, agațaire, ca ai motivit humanismit, camera le pe sapuzul ucrian.
Pentru că tavdapilat gamrauli vase da, ești horcitan, mohta, cu adamis horcitan, kalișeik, da, amati, sexualuri urtetovi, ședegat, primitivul atroșe, cu tot incestiarisa. Ho, ce-mi necnidan kali, gamozerce. Memastan sexualul cașuris, am pare pe ce-mi se scolda horcia. Hoari ce-mi se scolda horcies, am svoia buliară. Gamodis, tu ești scolis agreva asta, nu, exact, da, nu, cu erti, nabiji, da, cu ceva, mergi să-l reacța, sau odori utrat. Ese ar nu gavi gata. Și am ducom. Pirele vei imaze Adam să dăre mai șuile biru ca uciita. Aram ne-ați horup sarsat. Ese e și da curți în și gamar trebuie o da zmebi da curți în ebă. Ese gamar trebuie o vitre garul dronte. Ese e am inerții teseni homodian. Da aia la ure da uredit. Cali șuile și să-ți spune arag. Da uțo din arobis gamă. Gonetul arxat etemen da. Rigrigobit, ce e bine, mama asta, romelis gone baziara, este termenul musulat ideuat, Sahajkoaziari, da, atures, da, aseve, da, udes, sapuțuli, gamravlebas. Dar asta ar mai fi genul rom. Izraelierii sunt uladganți obeli, ștamomavlebas, da, udes, sapuțuli. Da, sahile, ce ai reclebaes. Rusa, tanamedurui, mkitholi, amask, itholos. Da, tanamedurui, cultura, snazere, bilieti, itholos. E sari, ovlat meu rebeli, da. Într-o mască teologică, armând în arag, Biblia se rog, Biblia și Adam Ionis, că el nu a dat accent, Biblia și Hamerti Rasit Hoschengan. Am dat Marta Buliet, când am asuhe virom, sakmebi, am șem truași, arari mirebuli, sakmebi, arari ca Marta Lebuli. Hamerti Arut Hieroșen, e sakmebi, argia. Magram, Loti se ritmena ruț în aplanze, de gas, amitaris izga Marta Lebuli. Segi, Loti, ca Marta Lebuli, amenit, Hamertan mi Marta Lebuli. Magram, sakmebi. Sakmeb Jerivan Virga Darcevada, Sakmeb is Gansak it hot, ahle chen verga mudgevit. Tavari esaris, menit gadarceva gats. Aes gazdevski de mureb, citel zulat bibliesta, Pavlestan chamo duart, sadacuku archevs romaelebis elista galatelis. Rosa Sakmebit gadarcenets in a planzeta, in es parisevlepma. Da, rzmena gazet sarkonda. Rom zmena arkonda, argatuci chen, zmena rokunodat. Verga i gebden da vera mui gebden biblidan ganzheulebul Iesu Christes, verga i nahaldenen. Mat rtsmena arkunda tsotskhali ghmertisa da rtsmenas amagrebden nim sakmeebit, romesats martla asruletnen. Kho avat tu kargat. Da amit tavs ikebdnen, rogorts pharisevelni tazarshi shesuli ikebs tavs da ai adarebs vis mebajes. Mebaje ki shemiqale metsodvili. Zegi Abelma itsis ro tsodvilia. Da, rtsmeni telodeba Mesias. Lota macicis, mi-ar fi saidan rogordul, lota se dacul levitarari, Biblia și arapeli. Magram, halakma și mitomari, mohsene bulies martal cacerom, Biblia gagoge binefru, esec rtsmeni scaci opila. Se ghe accentim, kitrul, ma unagadei, dar nu rtsmenase. Tore moralze tu davedi, ce era sacetemen liberalevi. Biblia și oila personaje gataxire bulie, Iosebis garda. Moralul at oila gataxire bulie. Da, ești că ăla Jojohichuna David, ești. Davidi, Solomoni, Romelierti ceamut holo. Samsoni, Romelierti ceamugit holo. Magram, ești ăla, rțmenis gmire biaria. Da, rțmenaris, ești, ritat ce-o, gămârstan e kinevit. Ești argamurit schaps, eroru ce-n vițhorot uzineut. Rogor ghe cadrebat. Ama sarkata gheps Biblia. Rțmenit ițhovre. Rțmenit imokmete. Da, tu vințoba șețti, și gata stii navigația, masa om comerțe arată ucmea. Magram arări gamartele buli, lot is sacțiile. Gamartele buli arări, sacțiile. Mire buli arți menit. Și tu aviste mai și arge conot. Tore, în acum ce tu aș biblia și ce da mi n-a xaptur, în acum de goba. Este rar, ita mi s-a bazi magalita te lot i arți menaci una gamoi conot dar sacțiile și ro. Calișul eptan dăvțuet ce da, bragața bozertan viarot. Aravit tarșem trebașira. Aseve, rahab mezabs, benzaubași chiar mi-u bazot, romet, smenis meris, as arzgahak etebda. Smenit gadarcea, rahab mezabi. Man, irzamuna, ro es eri, romodis, da, istorias, gadahedavda, martua mangai guru es, aes halki, mertanari. Adugata, moit uila, magramest uili, araris, iseti, romet, zgmerz dașorevs. Am uilit dașor da tavis, kwekanas, romet, zganz iruligo. Am trăit, dar am avut un mers, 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 am avut un
კითხველები, ციცი, თავისი გამოცდილება აქვს კითხვის ხა სხვადასხვა ლიტერატურაში, გაბატონებულია ზნეობა, სიკეთე, სხვაგაგება აქვს და ავიწყდებათ, რომ ბიბლია რწმენის წიგნია, რწმენით ვართ გადარჩენილები. რწმენა არის ის იარაღი, რომელმაც ჩვენ უნდა მიგვიყვანოს მამასთან. და მე როცა ამ რწმენით ვართ ჩვენ, ისე არ გამიგოთ, რომ გააკეთეთ ყველაფერი, გათახსირდით და ხოთ რწმენა, რწმენა შემოწმება უნდა. ეს რწმენა შემოწმდა ლოტთან და ჩააბარა გამოცდა. ქალიშვილები გაიმეტა. ვინ გააკეთებს მაგას? აი სად იყო მისი რწმენა. მან ქალიშვილები გაიმეტა, როგორც იფთახი გაიმეტეს, როგორც ამამ იესო ქრისტე გაიმეტა. იმიტომ რომ იესო ქრისტეს რწმენა ისეთია მამის მიმართ, რომ ამ რწმენით გადარჩა და აღდგა და ისე თავისუფლებებში დააბრუნდა. ასე რომ საქმეებით გადარჩენაზე მთელი ეკლესიები რომ მოგვიწოდებს მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი და იქით კიდევ პირველ საუკუნეში პავლე ამას უპირებდა ფარისევლები, არ არის სწორი. საქმეებით ვერ გადარჩებით. საქმეები არ გავაკეთოთ, ამაზე არ ელაპ. საქმე უნდა გააკეთო. ვერ გადარჩები. იმიტომ რომ იესო ქრისტე უნდა გაკრულიყო ჯვარზე. და ეს რწმენა არ ქონდა ძალიან ბევრს, და ეს რწმენა ქონდა აბელს, ეს რწმენა ქონდა ლოტს, ნოეს და ასე შემდეგ. ეს რწმენა ქონდა ყველას. და ამაზეა გამახველებული ყურადღება და მერე პავლე ამას სინთეზირებას გაუკეთებს, ამოიღებს, რასაც ადრევე ვერ აქცევდა ყურადღებას და სულიწმინდის მიერ დაგვიდებს დოქტრინას ახალი აღთქმისას რწმენით გადარჩენაზე, მადლით გადარჩენაზე და არა საქმეების. და ამას რა თქმა უნდა ქვევით გამოეკიდებოდნენ ეკლესია, რომელიც საქმეები და შემოსავლის წყარო თუ არის ახლა დღეს მართლმადიდებლობაც. ხდებით რწმენით გადარჩება, კაცი, რწმენით. და რწმენა კი მოსმენისაგან არის, მოსმენა ბიბლიის სიტყვისა. აი ამას უნდა აი ნაბიჯი ნაბიჯი აღება და ეს ბურუსიც გაიფანტება. ჩვენს რესპონდენტმა კითხვა რომ დაგვისვა, არ ქონდა გამოცდილება ამ წიგნთან მუშაობისა. კი წაკითხული აქვს, მაგრამ გამოცდილება სხვა არის, ინტელექტუალური. ჩვენ შენი კატეგორიებით კითხულობ მაგას და მართალია დასკვნა არ გაგიკეთებია. მოუწესრიგებლობა კითხვათ აქციე და აბატონო პასუხი მოგიწესრიგებს. თუ არ გაგვიჯიუტდება პიროვნება. ხო დასვიკითხვა, ვერ გაართვი თავი ამას. ახლა ამ კუთხით წაიკითხავ და მივხვდეთ მე რაღაცებს. და ესე ყრო კითხულობს ადამიანები, ბიბლია გამოცხადებულია როგორც წინააღმდეგობის ცავსე წიგნად. ესე ხო და გადაკეთებას რო იწყებენ, ეს არ არის სწორი. ეს ჩვენამდე ბევრმა იკითხა ესა და გამოასწორებდნენ ამ წინააღმდეგობას მაშინ. ამას ქვია მოჩვენებითი წინააღმდეგობა. ამას ქვია საჩოთირო ადგილები და ჩოთირი ჩვენში არის. ჩვენ ჩოთირობთ, ჩვენ ბორძიკობთ, ღმერთი არ იტყუება. აი დაალაგდება ყველაფერი, ხედავ? წმენის ხალხზე ალაპარაკი და მოათავსა სულიწმინდა ებრაელთა წელში წმენის გმირები. აბა იფთახი რატომ არის გამართლებული რწმენით? იმის აქციელი, საქციელია. აბრაამი რწმენით რატო გამართლდა? და საქმეებმა დაადასტურა ეს რწმენა. მაგრამ საქმეებით არ იყო საჭირო დაედასტურებინა რწმენა ლოტს. მას წინაპირობა ისეთი რამე შემთხვა, ცოლი დაკარგა. მთელი ის ქალაქი დაინგრა. შოქშია კაცი. ფსიქოლოგიური ადამიანი ხო ფსიქოლოგის მატარა და დალია და გონება დაკარგა. აერია ტვინი. ტვინარეულობით ისარგებლეს ქალიშვილებმა და ეს საქციელი ჩაიდინეს და მან ქალიშვილები კი არ არიან გამართლებული რწმენით. ლოტია გამართლებული. მართალ ქალებად ისინი არ არიან მოგცეს. ეს ამაზე არ ლაპარაკი. ლოტზეა ლაპარაკი. ლოტე კი მართლაც რწმენის გმირია და გამართლებული. ამიტომ არის ის მართალი. და რა თავისი საქციელით. რაც გვასწავლის ბიბლია, საქმეებით ვერავინ ვერ გამართლდება. თუნდაც იყოს ცუდი, თუნდაც იყოს კაცი, ცუდით რაც გამართლები, თუნდაც იყოს კარგი საქმეები. საქმეებით შენი ცოდვილის ბუნებას ვერ გამოისყიდი. აი ამ საქმეებით კაენი რასაც აკეთებს, ცოდვილის ბუნებას ვერ გამოისყიდი. ამიტომ შენთვის სასარგებლო გააკეთა, ღმერთსა ხილი კი არ ჭირდება. უთხრა რომ არ არის ეგ სწორი, დაფიქრდი. აი აბელის სწორია. აბელი ხვდება რომ მე ჩემი საქმეებით ვერ გადავრჩები, სისხლია საჭირო და მისი ცხვრის დაკვლა სწორედ მერე დაედო საფუძვლად ამას ლევიტელებში რო არის ეს კან და უკვე კარავი რო ტაძრად იქცევა და შესაწირავები. ვიდრე ქრისტემდე და ქრისტეში ყველაფერი ეს გაერთიანდა და მოიხსნა შესაწირავები. და ამიტომ ეს ქება დიდება და მოყვასი სიყვარული და ერთმანეთის პატივისცემა ქრისტეში. საქმეებით ვერავინ ვერ გამართლება, იმიტომ რომ მადლით ვართ გადარჩენილი. მადლი კი ჩემზე არ არის დაუმსახურებელი საჩუქარია. მე არ მეკუთვნის ეს რაც იესომ გააკეთა. აი ამიტომ არის რომ ჩვენ გვახარებს მამის ასეთი სიყვარული ჩვენს მიმართ, რომ შვილი ჩემს გადასარჩენად ძე გაწირა და ყველა ამის მერე რომ ამას მე უარყოფ, ისეც უარყოფს მე.
Vinț arii reps Iesus, i-ți o dată rom, omerti, armii reps mas. Iis arii, am tot șoamavali, Iesus adgeze, aranairi denominație via ceava, aranairi pirone barda, tundați ca da sarevi pirone bai, o sara. Ca da sarevi, hoc aia, șoamavlataris Ieso Criste. Aravitari țmindanebi, aravitari Mose, Tatskebulai, Aravin, Gheorghi, Nino, Apa, Mariami, Ara, Marto, Vera Minerivia, Mamastan, tu ara Cristeti. Es, misi situebia. Cahsob, Tom, es Ioanes, Sahar, mașit, Eria, Miete Tavina, Ruiz, Reba, Ketelin, Sahar, Samba, Zeromidis, Mere, Metsam, Metormede, Metsam, Metormede, Tavebi, Home, Atotormede, Vastan, Shedareba. Aes. Roța practica și gaugideba, goneba și adamens, mere practica și gamolindeba, da. Și să vă amisat. Roța, ideea mea, mocaneliarari, goneba, irți, menisac, i trepși. Da, amas, religiul, țigana, tari, cu amstrom. I rebedos. Ratmunda, asete, adgilit, vehard alaga, tabaneulia. Martali, rana irataris. Tu accent, ișe nimaze ga, te rați mohta. Da, imaze chiara, manam de rato gamotovis, ez raja, raja, idi, amanes. Arari mosați unii sacțieli. Magram, cerți în apiro pe șef, hedot. Istumre, angeluze, bi, mergem la rugamul examen, ai scot martla e grei, ho. Rogormoic, sa magdros, ce ni loti. Nahet, rogur airi, dai seni, aha, kalișule, bi, amas, homerti, ce airi, da, arceg da, șe, bi, nahet, rogur, abrams, ar da, șe, bi, nașule, moeg, la daurna, ase vezi kalișule, bi, daurna. Es gamotova, ce n-am itholema, da, dai-ți o lotise, cu ad garceva, იქიდან რო გედათრო და ქალიშვილები რა დაწვა. იმას შეგნებით ხო არ გავუკეთები ეს. თუ ეხლა თქვენ ნემს გამიკერდეთ და ისეთ რაღაცას დამალევინებთ, შემიძლია ისეთ სისულელები გავაკეთო, გაგიკვირდეთ. ხომ თრალიკაც სისულელები არ გავუკეთებია. ასევე ეხლა ნოესაც რა შეემთხვა, აკაც პარალელები. ნოეს რა შეემთხვა? შვილებიდან სამივე რო დათრა ნოე, რო და ტიტველი რო დაწვა. გახსოვს ერთმა დაცინა, ორმა ძმამ. ახეთ მამ შიშიშვილი არ ნახეს და ას მხარზე დაიდეს, ისე მივიდა გადააფარეს. Aia mi sacțeli, noi sacțeli, gamartlebuli chiar are roze gaile și da gatitul da. Aia mi-a armocina, șule bizdamok idebule bah, mertan, tmena, ormat, arcata adgina, mi-a urem dat sinua da itzko. Da, muco nebuli are o exacțeli. Hoda mere, a sama sra, ramu hvalice, kana ani da si șem de ho. Zemi kam sada, ia petis istoria. Aia kac, nahet, tu am utrit șef hedal, Biblia asta, ce neulic, ategorie, bit, mi-o trebuie, da, vi benevit. Dar rogorț, moralita, etica, tu aseți avegit, rogorț, romani, eticuri, tot cum da, da, debit, că mi-e sferi povit, tkven. Aseve, tu da, debit, că mi-e ce dihar, tkven, ca în cazul lui Iesu Hristi, că nebe, tkveni, da, debit, că mi-e magram. Dar ce v-am holot, da, debit, că mi-e da, hmerti, gacreba, pirma gacro. Ez, hmerti rua. Ეს მაოცებს მეთორე. ღმერთის გარეშე ადამიანი არასოდეს არ იქნება სრულყოფილი. ამიტომ იესო არის ღმერთი, წინა პლანზე საყვავს მე, რომელიც განკაცდა. Და თუ ამას ჩამოაშორებ ღმერთის სტატუს, ეს დადებით გმირად გვევლინება და მივბაძოთ ამ დადებით გმირს, ადამიანს. და თუ ღმერთის ძალაც არ თუ ამას, მივბაძე თუ არაფერი გამოგივა, იმიტომ რომ ღმერთში როცა ღმერთად ვიწამე მეს, ჩემში წარმოშობს ახალ ადამიანს. Dabadebas, აქვს ადგილი. Da, ეს არის რომ უკვე ახალ ადამიანად მაყალიბებს მე. Ლიბერალები მეს გააკეთეს. იესოს წაართვეს ღვთიური ბუნება და დაუტოვეს ადამიანური და ღვთიური ბუნება იდეად გამოაცხადეს. Აღდგომა იდეა იყო, ეს არ იყო ნამდვილი ამბავიო, რეალობა არ იყო. Აი, ლიბერალიზმი ამას აკეთებს. Და აიშვეს თავი რა, თავიდან ბოლომდე. Ამიტომ არის რომ არაფერი მასიურად არ ხდება, არც გამოღვიძება, არც დაბადება, კორუფცია გრიალებს, ერთმანეთის დაჭმა გრიალებს, სექტებმა მოიმრავლა, დააკვირეთ ანდენის სექტა. მეოც საუკუნეში რო არის რიცხობრივად, მათემატიკურად, არ იყო მეჩვენებელ საუკუნეში, არ წინა საუკუნეებში. ეს რეკორდული მაჩვენებელია სექტებისა. ნახე ამოზილი ამ ქრისტიანობაზე და ეს ხომ სატანური არის. 300-დან 450-ამდე სექტები არის და რაჯანდაბა ეს, ამაგებინეთ ეს რა არის და ერთმანეთში კამათომე სემინარიები აქვს, ტიტულებიანი დოქტორები გამოდიან და პირობებიც აქვს, დადონ და იბჟუტურონ ახლა და არ გვინდა ეს ტიტულოვანი მღვდლები რა და ეს პასტორები კაცო, ჩვეულებრივი ადამიანი მინდა, ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი რა, გამთბარი გულით ქრისტეს სიყვარულით. არ მინდა შენი პროფესორობა და შენი ის დაამთავრე, ეს დაამთავრე დიპლომი, კათედრა გაქვს ახლა, თუ ძმა ხარ ერთი რა. Viscan Abraham scunde catedra tu lotus tu și masajul pe prețmenit romelit dres.
academicosiți noi jos, teologia și Abraham sărți menes ajobeb, sami sărți mena, gandare tu ajobeb, smagram. Rodai hunzele, am mebi, ta ca ipuche, es helzgișlis. Cristianul ți-o schalirți mena se ziaro, romitați, gadar cebi. Da, am diplome bita, veți ignori schituit, ai un gadar ceba. Țigane viski, tu da, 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 viski, da, da, uipite, da, da, ce baka. Ce în gada ce vid? Madlit hoard, gada ce, gada ce vid, rțmenit, romelit, rțmenit, ce înși? Aha, la damen, șopsta, es aha, la dameni. Na opebit, ce în hiblaus, da, vehutebit, da, miguizitaus, amisi, na opeb, miguizitaus, kristesken. Ca n-am pirone, am asa, ai roasit ca ai na opebiek. Da, mai interesep se saidanari. Ha, da, gagușua, im, me bagestan, im, șemo, când Romul mă zice, da, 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 a câte n-a opit, rost chesc ai n-a opit, ha? Dar a cărui n-a opit, gama eu, mi-ți faci rasa de idee, scher, ugura, risa, drog, es n-argavi, meci minda. Asta e roșie, ha, de adamens, este tic ai n-a opit, ha? Și haide, n-a, mi-a toară, ma chesc n-a opit, vin mă chesc n-a opit, vin gama gasha, vin i-o, rai, o, mami, hei, da, it's reps, mi-o, ba, meci minda, ra, meci minda, visham de argan n-a opit, visarunda, argan n-a opit, ara visarunda, sudita, ra, ha, sa-i, ha? Arce, da, da, mi-a sarunda, i-o, zboroti, magram aris boroti. Ar să tată din arunda i-o sunt coleli, magram are sunt coleli. Da și e sa cam. Am de madamia și e problema. Da, tot o dată să mă lea de mine în sculi, da, pe tebi dan borote viske în arimi de regele. Mi-a cu se tată, da, pe tebi ce hogas. Am de am culis gamosa sore blat, ademenis bune bis. Gamosa sore blat sa ce o ze bune brivi act și ceadena. Romi sa scuia sa saul. Am zis gam etebeli marto homertia. Hoda, da, ugerebeli ramohta. Hamerti. Same bis doctrinan, șemudis, gangat steba, da, obste damizaze, odda sameti, nahevarit, eli, da, bolo samzezad, nahevarci, mohsnis, aiamas, sopulius, codul bunebas, da, da, oeb, sama src, mena și da, arcevanși, akac, amizgavneb, stici, oluciun smimart, mezalit, arabis, armui, oantcemtan, aha, arci, gindat, uti sopeli, gindes, esegi satana, da, elapres, am informații, akidam, gibulop, cemo, მეგობრებო. Ასე რომ დაგვჭირდა იმისთვის, იმ ადამიანისთვის, რომ თან ჩვენს გავარიშეთ გონება, კიდე ერთხელ, კიდე დავფიქრით ამაზე, რა გვაწყენს ამაზე ფიქრი? მუდმივად რომ ამაზე ვიფიქროთ, გავაფართოვოთ ისა, ცოტა უფრო გავამრავალფეროვნოთ იდეა და არა დავამახინჯოთ ჩვენი რაღაც ახალი თეორიების მიღრა. არ გვინდა ჩვენ ახალი თეორიები, არ გვინდა. არ არის საჭიროება რაღაც ახალი სიტყვა ვთქვათ ბიბლიაში. ნათქვამია იესომ თქვა. ამიტომ ჩვენ ახალი მან თქვა. Da, ahali, ahtkmat, da, do, kavširi, ce m-a, mesm, ce era, mi-o, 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 Lotis ambaps utrialepta. Chuen shebuitlia, chuen dismatodebuli informații, drats, biblia și guaps, mihutet tu rodis mohta lotis mubruneba. De rodis camulam șalaman, cine ganadise titise, bebirom hmerti, darts munda, da hmerti ola pershedaps, rom isi orts menit camartlebuli. Meure petres ceris, meure tavși, asetiram ceria, rom urzulota tavășebulic cerit, loti, șezuhebuli iho. Sigur, lotii are o imigomoră bășcavar miru, sul arheina diho, da, ubedură barodată de tos, mașin gaxe na hmerti. A te este bita se ikce bia hume si tuis masala act hmerti sahel. Magram cerki de care nu av ketil de rau bași i holoti, magram schaur džuweb zrohe galda, șețu hebuli ho. Garda mi se miru muxi a se tiram zeriaro. Treti dre i tanje budavis na tiugano sakmerbi, romnaha. Hedavda da ismendao. Sigur, mertiu urebda masta aiz გამოკიდებულობა ლოტის ცოდვის მიმართ სხვა ადამიანში რომ ცოდვებს ამჩნევდა და ხედავდა მათ ურჯულოებას ეს მას აწუხებდა. კიდევ ესეთი რამ მინდა ვთქვა რომელიც არის ბიბლიური დოქტრინა. Და როდესაც კარგად ჩამოუყალიბებ ადამიანს თქვენგან მომისმენია ეს კადაგებიებში განაც მომისმენია უფრო დამშვიდები და დაწმარდები. ახლა რაში მდგომარეობს ბიბლიური დოქტრინა?
ადამიანის გამართლება რწმენით არის ერთჯერადი რამ, ერთხელ გულით ირწმუნებ, გადარჩენილი ხარ. Მაგრამ გაწმინდავება ადამიანის მთელი ცხოვრება გრძელდება. Იმ მომენტიდან დაწყებული, როდესაც მან მთელი გულით აღიარა, რომ ეხლა მე იესო ქრისტე მიყვარს მწამს და ღმერთო შენ გიჩვენ ჩემ ცხოვრებას, ჩემს გულს, ჩემ ფიქრებს, როცა ეს ლოცვა გულწრფელია, ღმერთმა იცის და ის გადარჩენილია. Მაგრამ საქმე იცით რა შეა? Თვითონ ადამიანს, იმიტომ რომ ის სუსტია, ეჭვები იპყრობს, შეიძლება ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს ისეთი ადამიანი, რომ კითხვები დასვას, ვიყავი კი გადარჩენილი, მე გულწრფელად ვაღიარე, ვაიდა მხოლოდ სიტყვები იყო და ის უკვე მერყეობს და ორჭოპობაშია. Da, ეს სხვადასხვაგვარად კარგია ის, რომ იკვლევს გულს და თეკავს თავის შინაგანს, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. Როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი ახლა მე გადარჩენილი ვარ თუ არა? Და ამ დროს უკვე ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ საკუთარ თავშზე პირველ რიგში და თუ ჩვენი ახლობელი ისე იქცევა, რომ გაგიკვირდება რა, ეს გადარჩენილია, კი არ უნდა განსაჯოთ, არამედ შეგვიძლია ვიმსჯელოთ, ვილოცოთ ამ ადამიანისთვის და თუ შეგვეკითხება გავუზიაროთ. ესე იგი, როგორ უნდა მიხვდე გადარჩენილი ხარ თუ არა? მართლა გურს ყველა ჩენი გული შენ ერთმანეთ ღმერთს დაუთმე თუ არა? ამდაგვარად გაქვს ის თვისებები, რაც ქრისტიანს ახასიათებს. ლოცვა გინდება ღმერთს მიმართა, მე გინდა მის შესახებ მეტი რამე გაიგო, ბიბლია წაიკითხო, და ეს არის ის სიმპტომები, რომელიც ადასტურებს, რომ შენ მართლა გადარჩენილი ხარ, და აი ეს უნდა მოიძიოს ადამიანმა თავის გულში და მაგით მიხვდება. საბოლოო ჯამში 100%-ით მე ჩემს ახლობელზე ვერ ვიტყვის გადარჩენილი არის თუ არა. ჩემ თავისა უნდა რწმენით მქონდეს, რომ მე გადარჩენილი ვარ. არ უნდა მეპარებოდეს ეჭვი, რაც უფრო მეტად მოწიფული ხდება ადამიანი, ის დარწმუნებულია, რომ გადარჩენილია და ღმერთს ეხვეწება, რომ ეხლა სისულელები არ ჩავიდინო, რომ მე თავად მე ეჭვი შემეპარო სამაშიო. მოკლედ, რომ დავასრულო, ლოტი გადარჩა ერთჯერადი რწმენით, მაგრამ ღმერთი ლოტის ბუნებაზე მუშაობდა, ხედავდა, რომ მისი სუსტი იყო და ისიცოდა მას, რა შეემთხვეოდა. მაინც გადარჩენილი იყო, მაგრამ მისი ამბავი ჩვენ მაგალითად გვაქვს დატოვებული. ასე რომ ნუ შეგვეშინება, თუ ჩვენ ცხოვრებაში რაღაცა შეჭიროებები ხდება, იმიტომ რომ ღმერთი მუშაობს ჩვენზე და ახდენს ჩვენს გაწმინდავებას. ეს ძალიან კარგი ტერმინია ინგლისურად, sanctification, რომელიც არის ახლოს განათებასად, ასვიშენია, სვიშენიგებს, რაც ევალებათ. ხომ დამსახურია ეს პიროვნება, რომელიც ეხმარება მორწმუნეს ღმერთთან მივიდეს და განათდეს, შინაგანი სულიერი განათება მოხდეს მისი. ესე იგი, გაწმინდავება, განათება სულიერად ხდება მთელი ცხოვრების განმავლობაში, სულ ბოლო მომენტამდე, ხოლო რწმენით გადარჩენა ერთხელ და დიდება ღმერთს, რომ ეს ძალიან დიდი მადლია ჩვენზე, რომ ყოფილიყო დამოკიდებული ადამიანებზე. რამოდენიმე საათი დავკარგა გადარჩენას, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ ეს მისგან მოძებული მადლია, მაგრამ ჩვენს მოგვეთხოვება, რომ არჩევანი გავაკეთოთ, ვირწმუნოთ და მის გზაზე ვიაროთ, გული მოვჩხიკოთ. 36-ე ფსალმუნი მითხარით. ფსალმუნი დავითისა. ნუ შეგეხარბება ბოროტმოქმედებისა. ნუც უკანონომის ჩამდენთ შეგშურდება შენ. რადგან ბალახები ბმალე გახმებიან და მწვანილებით დაჭკნებიან. მიენდე უფალს და ქმენ კეთილი. მაშინ დამკვირდები ქვეყანაზე და იქნები უსაფრთხოდ. უფალი იყოს შენი სიხარული. უფალი აგისრულებს გულის საწადელს. წარმართე უფლისკენ შენი სავალი გზა. მიენდე მას და უფალი აღასრულებს. გამოავლენს ნათელივით სიმართლეს შენსას და შენს სამართალს შუა დღესავით. დაემორჩილე უფალს და დაელოდე მას. ნუ შეგშურდება თავის გზაზე წარმატებული კაცისა, რომელიც ბოროტს ისრახავს. მოეშვირი სხვას და მიატოვე გულის წყრომა. ნუ გამძვინვარდები, არ გაბოროტდე, რადგან ბოროტმოქმედნი ამოწყდებია, ხოლო უფალზე მინდობილნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას. კიდევ ცოტა და აღარ იქნება ბოროტი. დაუკვირდები ბოროტის ადგილს და აღარ იქნება იქ. ხოლო თავდაბალნი დაიმკვიდრებენ ქვეყანას და დაამდებიან დიდი მშვიდობით. აბი გაზრახვა აქვს ბოროტს მართლის მიმართ და კბილებს აღრჩენს ბოროტი მართლის წინააღმდეგ. მაგრამ უფალი დასცინის ბოროტს, ვინაიდან ხედავს, რომ მოდის ბოროტის დღე. მახვილი იშიშვლეს ბოროტებმა და მოსიდეს მშვილდირათა ძირს დასცენ ღარიბღატაკი და მოსპონ გზიანები. ბოროტების მახვილი
მათსავე გულს განეწონება და მათი მშვილდი შეიმუსრება. მართლის მცირე დისჯობია უკეთურთა დიდ სიმდიდრეს, რადგან უკეთურთა მკლავები შეიმუსრება, მართალთა შემძე კი უფალია. იცის უფალმა უცოდველთა დღენი, მათი მემკვიდრეობა უკუნისამდე იქნება. Არ შეცხვებიან სიავის ჟამს და შიმშილის დღეებში დაბურდებიან. ბოროტნიკი დაიღუპებიან. Და მტერნი უფლისა მსგავსად მინდვრის ბალახისან გაქრებიან, კვამლებით გაქრებიან. ბოროტი სესხულობს და არ იხდის. მართალი კი შემრალებელია და გასცემს. Რადგან უფლის მიერ ნაკურთხნი დაემკვიდრებენ ქვეყანას, უფლის მიერ წყეულნი კი ამოწყდებიან. Უფლის მიერ წარიმართება კაცის ნაბიჯები და გაამყარებს კაცს, ვის გზასაც შეიყვარებს. Კიდეც რომ წამორციგდეს, არ დაეცემა, რადგან უფალს მტკიცედ უჭირავს მისი ხელი. ღაწვლი ვიყავი, კიდეც მოვხუცდი და არ მინახავს მართალი კაცი მიტოვებული და მართალი კაცის მოდგმა პურზე ხელგაწვდილი. Ის ყოველდღე მოწყალებას გაიღებს და გაასესხებს და მისი შთამომავალი კურთხეულია: ერიდე ბოროტს და ქმენს იკეთე და იარსებებ სამარადჟამოდ. Რადგან უფალს უყვარს სამართალი, არ მიატოვებს თავის წმიდებს, სამარადისოდ დაცულნი იქნებიან, ბოროტთანაშიერი კი ამოწყდება. მართალნი დაემკვიდრებენ ქვეყანას და იქნებიან ამ ქვეყანაზე უკუნისამდე. მართლის ბაგენი სიბნეს წარმოთქვამენ და მართლის ენა სიმართლეს ამბობს. მისი ღმერთის რჯული მის გულშია. არ დაუსხლდება ნაბიჯები. ბოროტი უთვალთვალებს წმიდას და მის მოკვლას აპირებს, მაგრამ უფალი არ მიატოვებს მას მის კლანჭებში და არ გაამტყუნებს მას სამსჯავროზე. მიენდე უფალს, დარჩი უფლის გზაზე და უფალი აგამაღლებს, რომ დაიმკვიდრო ქვეყანა. იხილა უკეთურთა განადგურებას. მინახავს ბოროტი გამძვინვარებული, ფეხს გადგმული ვითარცა ლიბანის კედრი. Მაგრამ ჩავიარე და აჰა, აღარ არის. დავეძებ მას და ვეღარ პოულობ. დაუკვირდი უმანკოს და უმზირე მართალს, რადგან მშვიდობიან კაცს ეკუთვნის მომავალი, ხოლო პარალელუნი ერთიანად მოისპობიან. ბოროტთა მომავალი გადაშენდება. მართალთა შველა კი უფლისგან არის. უფალი არის მათი მფარველი გაჭირვების ჟამს. ეხმარება მათ უფალი და იხსნის. იხსნის ბოროტთაგან და შველის, რადგან უფალზე არიან მინდოფილნი. ცალე ერთ-ერთი ფსალმუნებიდან რამოდენიმე შეიძლება გამოყოთ, ყველა კარგია, მაგრამ ეს ერთ-ერთი ძლიერია თავში თეოლოგიური მნიშვნელობით და ფსიქოლოგიური განწყობით. აი დავითი როგორი რწმენის კაცი იყო, ნახეთ რა ნიჭიერი და როგორი მსვლელი, აი როგორი აი სანდრე ზვამაშუკელის რაც გარდაცვლილის ლექციები და სადეს რა. აი ეს აი ამან უნდა თქვას რომ ვიცხოვრე რომ დავითმა რა თან და აი მეფე წემსი უბრალო გაუნათლებელი ინსტიტუტ დაუმთავრებელი და როგორი როგორ ღმერთმა როგორ აქცია პოეტად დამკვრელად ეს ხო იმასაც უკრავდა ფსალმუზე, ინსტრუმენტია ფსალმუნი, ამღერებდა ამას და თავი ცოლი დაცინოდა, როცა ცეკავდა რა და დაისაჯა კიდევაც. შინაარსობრივად ძალიან ღრმა აზრები აქვს თუ კარგად დაუგვდით და ეს ფსალმუნი ეთხოვს განმარტოებულ კითხვას. ეს ახლა ვროთ ეს ესეთი იმით მოახდინეთ, რომ დაგაინტერესოთ, თორე ისე უნდა განმარტოვდეს ადამიანი და ჩაუღარმავდეს ამას, ერთხელ წაიკითხავს, დაფიქრდეს, მე კიდე წაიკითხავს. თითოეულ სიტყვაზე დაფიქრდება და რამხელა აზრია ჩატებული ნახეთ მართალი კაცის ოჯახზედაც როგორა. მიხელა გამოცდილება ქონდა დავითს ესეთ რამ თამამად იძახის რომ ამდენივით ცხოვრობდა მე არ მინახია მართალი კაცის ოჯახის შვილი მაგრამ პურზე ხელი სამათხოროდ გაეშვიროს და არ წმენის მომცემი არ ადამიანს როგორ ფარველობს ღმერთი თქვენ ოჯახსაც ამიტომ ოჯახში უნდა იყოს ერთი კაცი მაინც უნდა იყოს მორწმუნე სწორი იმით ოჯახთან რომ გადარჩეს აი ის რო არ ყოფილიყო ლოტი იმ ოჯახში ხო დაიღუპებოდა ყველა და ცოლს რო დაეგდო ყური ღმერთისთვის და მამ ქმრისთვის რატომ მიიხედა უკან აი რა არის ეს ნახეთ აი ლოტის ცოლივით ბევრი იქცევა ასე მიდი ხა და უკან იხედები ესეთია თანამედროვე რელიგიური სექტები რომლებიც სულ უკან იხედებიან და წინ არავინ არ მიდის მიოქცეთ ღმერთს ყურადღება რათა გადავჭე და არ ვიქცეთ მარილის სვეტად და მე გამკვირვებია ღმერთის გარეშე აი ახლა 21 საუკუნეში როგორ ცხოვრობს ადამიანები უღმერთოები აი როგორ ცხოვრობენ, გარჩაკეტილები რო არიან და კლანებად რო არიან და მანქანებიდან არ გადმოდიან და საკუთარი იახტები რა. დედა ეტირება ყველას, ასე გვეუბნება ბიბლია. ეს დედამიწა,
ეს დედამიწა, რომელსაც ჩვენ ახ კოლოსალური სიჩქარით მივეთანებით, ხო, ეს არ წვეტავს ამ მოძრაობას. Და რიგით მერამდენე შემოვლა არის უკვე და არსებიდან ხომ ზის. Როცა იქნება ეს ესე გვემნება ბიბლიას დაიწება, აორთქლდება და ყველაფერი მასზე რაც არის, გადაიქცევა ორთქალად. ახალი სად არის? ახალი და არის თუ არა და ვინ აღმოჩნდება იქ? აი ამ ინფორმაციას ბიბლია გვაძლევს. ასე რომ ამ დედამიწაზე კომუნიზმის შემოვლას მე თავი დავანებე, აზრებითაც კი რომ ეს განწერულია და აი სად უხრწნელია, სად ნამდვილია და ის ვინ ააკო და როგორც ეს დამახვედრა ღმერთმა, ისეა შექმნილი ახალი ადამიანისათვის. ამიტომ ყოველას ვუსურებ განახლებას იესო ქრისტესთან შეხვედრის შემდეგ, რომ ჩვენ დავიმკვიდროთ ადგილი ახალსა და ახალ დედამიწას. თარემშვიდებებით, დიდი მადლობა და გისურვებ სიმშვიდეს გულში, ღმერთის სიყვარულს, შესაბამისად იმ ადამიანების სიყვარულს, ვინც თქვენ ირგვლივ არის და პატივს გცემენ. Ara imitom rom puli gakt, ara imitom rom amertis knileba khart. Aba karagats vzaldebodit.